თავზე სახელად პეპერი. ჩემი დაწყებითი სკოლა საშინელება და ატრაქციონს ყავდა. სკოლის შიგნით მოწყენილობისაგან გვიჟდებოდით, ეზოში კი უფრო უარესი მელოდა. შესვენებებს ვირიდანდი, სათამაშო მოედანის აზარელი რამ იყო. მანიაკებისა და ტერორისტების აკვნად გამოდგებოდა. ჩხუბის თავებს იოლად იცნობდით, ყველა მათგანს ორი სახელი ჰქონდა. იყო ასეთი კრეიგერიკი, პოლ ჯორჯი. და ყველაზე უარესი. ეე, ესეთ ყოფილი პატარანოი. აი, გლენგლენიც გამოჩნდა. მე რა, ჩემი სახელის ხსენების უფლება მოგეწი? არა მგონია. კესერში წაგიჭერ, ახლა რა სიზამ? რა უნახნე? არაფერი. რა უნდა ხო, უკვე წამიჭირე. ასია, მე შენ გიჩვენებ როგორ ახსენე უნებართო ჩემი სახელი. აქამდე ალბათ გიკვირდათ, რადგან არ გამოდიოდი გარეთ შესვენებებზე. ამას უცებ გადაგებით. ახლა და დასვი. ჯინი ჰარპერი. გაიგე? თავი დაანებე. მეთემ რატო უნდა დავანებო? იმიტომ რომ თუ არ შეეშვები, კაკოცებ და დილებს გადმოგდებ. პუ პუ ხვალ გნახავ. ნუნუ. კესერში წაგიჯერ, რა სიზავ? ჯინი მსოფლიოში ყველაზე ლამაზი მეხუთე კლასელი იყო. კარგი, მოდი დაგეხმარები, ლუი. რა თქმა უნდა, ამის თმას მას ვერ უბედავდი. მადლობ. მისთვის უკვე ანდერსონის მაგრატელა დარწმის შეება მინდოდა, ეს мама მომ შეისწავლა. ფიცი, უბრალოდ არ მინდოდა რომ გეჩხობა და თანაც შენი მაგრატელა დარტყმა მომავალ კვირას უფრო გამოგადგება, როცა მე აქ არ ვიქნები. როგორ თუ არ იქნები? მამამ სხვაგან დაიწყო მუშაობა. გადავდივარ. ამის გაგონებაზე თითქოს საჩამო მექცა. ჯინი ჰარპერი გადადიოდა, ჩემი მეგობარი, ჩემი მესაიდუმლო, ჩემი მცველი. დაიდეთ, გინდა გაგისტრა. უკვე მენატრებოდა. ტელევიზორში მამების სულ კარგ რჩევებს იძლევიან ხოლმე. იქნებ სწორედ ეს მჭირდებოდა, მამის დარიგება. რა ხელსაც ყო ასეთები აღარ იყიდება. მამა. რა საკეთებ, არ იცი რომ ომის ვეტერანს არ უნდა მიებარო, რა უბედურება, რა იყო, რა მოგივიდა? ჯინი ჰარბერი გადადის. ჯინი, დეტროიტში მიდის საცხოვრებლად. დიდი შტატია, ბევრ მანქანას უშვებენ. იქ რაღა უნდათ? მამამის მაგ რაღაც სამუშაო იშოვნა. უეცრად მამას თვალები აენთო. აირჩევის მოცემის მომენტით დადგა ისეთი ტელევიზორში რომ აჩვენებენ ხოლმე. აი, რა უნდა გააკეთო, ლუი? მიდი გაიგე, მანქანების სადგომზე მამამისის მანქანის დასაკადებელი ადგილი თუ გათავისუფლდება. მისი ადგილი რომ მერგოს, დილაობით ამდენი სიარული აღარ მომიწევს. არა, კი არ მეზარება, მთელი ომის განმავლობაში ფეხით დავდიოდი, მაგრამ გამოძინების საშუალება მექნებოდა. მადლობა მამა, ვიცი რომ საჭირო რჩევას მომცემდი, მაგრამ დედა ყოველთვის შენს გვერდით იყო. გავიგე ჯინი გადადისო. ო, ეგრეა. ვიცი, ასეთი მეგობრი შეცვლა ძნელია, მაგრამ იქნებ ახალი მეგობარი გაგიჩინა. სათამაშოების მაღაზიაში? ლუი. ცხოველი გააკლდა რა. რა უბედურება. ძმა ხომ ხარ სახლში? აი, ეს კატა წავიყვანოთ. ძალიან გთხოვ დედა. ყველაზე კარგი კატაა მსოფლიოში. ძალიან გთხოვ. არა. კატები კარაქს ლოკავენ. რა? ხო, მაგიდაზე ხტებიან და კარაქს ლოკავენ. შემდეგ ის კარაქი ჩვენ უნდა ჩამოთ. რა თქმა უნდა, ეს ხომ ყველა მიცის. შენაც ეს მოგესწრილო? კარაქი ლოკია. მაშინ ეს ზაღლი წავიყვანოთ, ძალიან მინდა, გთხოვთ? წავიყვანოთ რა, თან დარაჯარაც გამოდგება. ლაკის დავარხოთ. მიყიდეთ და აღარაფერს გთხოვთ, წავიყვანოთ რა ეს ზაღლი. არა, მათ ხომ ბეწვის ცივათ. ძალიან გთხოვთ დედა. ბეწვს ყრიან, შემდეგ ეს ბეწვი მილებში იჭედება. წყალი გადმოდის და შენ ბუხ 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 ბუხ. დედა ცხოველებსა და მათ მოლაპარაკებაზე საკუთარი შეხედულებები ჰქონდა. თუ ზაღლი დაკატა შეიძლება, მაშინ რა შეიძლება, ის მაინც მითხარი. კარგი ამბავი, არ უნდა მითხრა. ოქროს თევზი. ერად მინდა. მე რომ პატარა ვიღავი, შინაური ცხოველები ჯერ გამოგონილი არ იყო და თევზების გარდა ვერაფერს იშავიდი. არც ასეთი მაღაზიები იყო. ტბაში უნდა დაგეჭირა თევზები, ტბაში. სკალი თევზების შესახებ ბევრი რამ მასწავლა. სკალი? ეგრა თევზის სახელია? მშვენიერი სახელია თევზისათვის.
Ახ, ამიცი, შენს ეს უნდა მოვარო, ძალიან კარგად მოვარო, ლუი. Თუ ძალიან შემაწუხავ, შემჭამ. დარწმუნებული ვარ, გაიზრდება. რას დაარქმა? Peppers. Skalis rasutunep. Pepperi. წაიყვანე შენი თევზი, უკეთ გაიცანი. სანამ მიყვანო. Kuçanşı kamar gavu kan sasayın o zağlı vid. Lui? Ak terzi uge matzu heps. Kami xadaram kem ta gamasam şu tepe blaz moğvedi. Kem sırf vasayın o vid aket moğdi. Esa uge tesun şansı iko cini satı zimi satmela drazın kuzun obdi mis mi mart. Cini. Ha Lui? Ne mis pamindo darom. İsi Lui. Mama jenis mankani sadgili gata uzun tatu cerara. Esra sisulele utkari uket esiram rogor vermo vipikre. Gini tamodi. Akhla emodi var mama. Eşi mi akhalim ise martiya. Tuşa zilip mi mtere? Karkat Lui. Zam şu dobisa. İse utkat zavi darun vert mova sari metkva razvuk guzun obdim ismi mak. Akhla albat ve gara sodiz gayi geta. Lui. Ertti ama şehirde de patatina Louis patatina tevzi uşuyor ya. Respi krabskar homar şiye hramu ne bdi he? Rat kvamda, ranac nam gulad da anakrevda. Rame mit khare biçuna? Radom, asa magrat nimi çarkal zatoram game khekha. Şeni patara dansveli agar çen sakhlavin da gitsos, lunatiko. Maks azgan zukanya stavi gane beda akhlavi ak mogrzandi sasadilot. Droze metki. Unda tsavide. Хвал гнахау, орчел. Цаму дискар, цавидет. Эй, эй, швило! Шэн гижи хумарахар! Кинага манканага мигуне! Рана ири ахал газардеби замовиднен. Луи, гайг видзе, манканаш чаджеки. Цуди амбавимда гитхра, дебия чамовидастом рад. Каша гебия, карги амбави арунда митха. Kargi ara perima mutar dara gitkira. Bebi yakım gaksos. Kili abi mitariz. Cemze ergi işte ba. Ve camre bi gidez. Rod esme mit kvans? Degore ba mero mara misi şvili prezidenti soli gakte boda da ahlak çamos viz natsla tetr sakşi çavi doda. Svam kri gitsu di arse ba araris. Kersli vid gans, kritel tbilez da amon asun stuar çavt vid. Romlis ganet dinozauriski gaigu de boda. Memgoni magiz gamo gada şenden gide vats. Karom da pikirde nam duylat amazram de mihval. Ay movedit gide vat. Şun mokvali satış matlu bölüver mama. Rama gibi de zavodi çigni çevide. Darmadi kart. Ara dinozauru samu nasunt ki argunna. Mama zo vore sila gamla yu. Gavi gone rastkvi. Akla beşe modit. Çem sore başı ertartik valazet su dit gedatka. Luishen Tomis otakşi gada gilvand. Tomis otakşi? Tüton zatsoba. Mandı, ertu takşı iknebit. O takşı onda gayin adilot. Şen so takşı ki bebiye ikneba. Midi bebiye smiye salme. Sakme isi korum çemi o takhidan. Teli sakli çanda. Da ise versat gayulü dirum. Bebiye sad da enakhe. Ne tavedi? Lui? Teda zamama zutkharirum şen divar. Modi bebiastan mie salme. Modi bebias agoce. Mama martali agmochinda. Kmilebi gaqvitlebuli konda. Sadeli mzada akhlave chamodit. Kidev gargi. Mama chemis datsakhebam gadamarchina. Tata es, tata es. Chemi jaris periods magonebs. Aha, chesav seba. Bebias turebis dros. Sadis mama agetelda bolos miukti mami strategias. Rogor chezlo bebias tsaslo sachkarebda. Modi Lui, çem zgverdik da ceki? Çay iti, eşe mi ad gilia? Şen kem suprozat vindak nişna? Me ori ve suprozi var, ahla ve das hadit. Gada iğit, hvalas geropat. Çam et sanam gatsiye bula. Endi, modi ertman et svela baregot, rad gunga televizori. Bluk, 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 bluk. Cada hans kino su gurot. Ay, rasu çvene ben. Ay, zit. Giş debi am gada cemaze. Bebi ahmada bakumara. Aram şveni vrad mesmis. Mama, ez makaroni agar varga. Memgoni kargi ya, Lui.
ამამ წვანე დაწებოვანი რატომ არის? რას მიეთ მოედები? ის პადახის მაკარონია, მე რომ მამში ვიღავი, ყველა საჭმელი მწვანე იყო. მწვანე მაკარონი, მწვანე კარტოფილი, მწვანე სალათა. სალათა ისე რა მწვანეა, мама? რა თქმა უნდა, ახლა მწვანეა. ჩვენ გავამწვანეთ. ამას უყურეთ, ასავლეთ დანის შუბლით გაჩერება. ენდი. ვინმე ზამატება ხვარ უნდა? თუ შეიძლება ენდი. რა თქმა უნდა. ეს კალი გადამრევს. დამთავრე საჭმელი ბიჭებო, მამამ დესერტად ტორტი მოიტანა. ხელი არავინ ახლოს, ეს საგანგებო დღისათვის შემოვინახე, როდესაც ყველანი თავს დამანებებთ. ენდი, კინაღამ დამავიწყდა. დღეს გარაში შევედი და შენი ინსტრუმენტები მოვაწესრიგე. რა? დასახელებების მიხედვით დავახარისხე. რა? ნუ არ გინდა მადლობის გადახდა. ნახე, ახლა მამამ ბებიას ეცემა. ენდი. ა? შესანიშნავია. უი, ტომი, ახლავე თქვენს ოთახში ადით. რა დავაშავეთ? ახლავე. შეიძლება პეპეც ვაჭამო? არა, არ იცი როგორ უნდა აჭამო. რამე სათქენ. აი მეგობარო, დააღებირი. არც მე ვიცოდი როგორ გამომეკვება ჩემი ფეხები მანამდე ოქროს თევზები არ მყოლია. არ ვიცოდი რამდენს ჭამდნენ. თევზი კი იზრდებოდა და იზრდებოდა. დილაობითაც მაგვიზებდა. გაიგვიძენ. მოიცანა. ტომი ჩუმად. მარტო ხომ არ ახარ ოთახში? მეზინება. არა, კეთ მომხედე. ვაუ! შეიძლება ფიჩერები პუნქტი შემომეცლი. სულ დავილი. ჩემი ტორტის ნაჭერს ხელი არ ახლოთ. ჩემი ტორდი! არა! შენგან სადილს გავაკეთებ, ისეთი გალესილი დანამავ შეკხრა გავდა შეკჭამ! მაგრამ ამბავია! მამა პეპერ შეჭმას უპირებს! მამა შეჭმას უპირებს პეპერს! ეს ეტები და ბავშვები! ჩემი ტორდი! ეს თქვენი თევზია, ამიტომ ეს თქვენს თევზს თვითონვე უნდა მიხედოთ. თევზი საჭმელი გაგუთავდა. შეერი იყო. თქვენს დასაყვანად არ ძალია ბებიას თუ სთხოვთ უარს არ გეტყვით და თევზის საჭმლის მოსატანა წამოყვებათ. ლუი, შენ ახარ? მომბადია ბებერ, მეგობარო. რა სერ ლუი? არა პეს. სეცხელი პეცეთინე ლუი. შენი მეგობარი გოგონა მოგინეთ რა? ე? ჯინი და ლუი ხეზეს ხედან. ბე. ლექსიკონი ხომ არ შეგაშველო? რა უნდაქნე? ამას განანებ ლუი. თუ ასაკეთებ, ხელი გაუსვი ჩემს შვილიშვილს. ბუთიში ქალბატონო, უბრალოდ ვლაპარაკობდით. შენ გონია ვერ დავინახე რას უშვებოდი. წადი დაიკარგე ხედან. მივდივარ ლუი და ბებია ხეზეს ხედან. ბებო, შენ რა ასაკეთებ? ლუი ფიქრეს ზოობაღაზიი და შეუვლი მეთქი. ბებე საჭმელი უყიდე? ძალიან დამშეული ჩანდა. ეს შენ დაწერე? ო, ეგრეა. წენაში ვარჯიშობდი. ჯანი და ჰაე. ჯენი ჰარპერს უნდა ნიშნავდეს, არა? საიდან იცი, ბებო? დედამ შენი ბანაკის სურათები გამომიგზავნა, კარგი გოგონაა. როგორ ჩანს, მეგობრები ხართ. ვიყავით. იმატოვა. თუ ხარ. მაგრამ შეგიძლია წერილი მიწერო. კი, მაგრამ რომ არ ვიცი რა მიწერო. არა მგონია სათქმელი არ კონდეს. რომ დამჩინოს? გეპარდს დაგწინოს. ახლა კი სულ სვანაირად დავინახებებია. არა როგორც ვიღაც საშინელი. საშინელი არსება, არამედ როგორც ჩემი ოჯახის წევრი. მოდი გარკრჩევას მოგცემ. არასოდეს არ არის გვიან ადამიანს უთხრა, რას ფიქრობ მასზე. მიდი ბიჭო. გინდა რაღაც გითხრა. ნამდვილი ხეპრე ხარ. მე ცოტა სხვა რამ მქონდა მხედველობაში ლუი. წამოდი ვნახოთ მამამ რა მოამზადა სადილად. ყველაფერი მშვენივი რად იყო, მაგრამ აჰა, ნო, კარგი. პეპერ, ნო, კარგი ასრია. ორა мама, არქნა. აი მე. ორა
ესე მისაუგებ ის რომ არის ეგრე როგორ უნდა შეთო არასოდეს გაბატია თენზის დევნაში შენა ეს თენზი დაიჭირე აი ამ ხელებით რომლებითაც ახლა მე შენ ენდი პეპერ ჩემი გაკეთებული სადილი ფანჯრი და გოისროლა დაბანავებდი აბანავებდი თენს ახლა სუფთა თევზია კარგია ახლა მაგას შევწვავ ენდი პეპერი შეწვის უფლებას არავის მიცემ აბა რა ვჭამოთ ისევ მაკარონი ყოველდღე მაკარონი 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 არ მინდა ჯარში ხომ არა ვარ მაკარონი მაკარონი არ მინდა დროში წავიდე იქნებ ცოტას დარჩენილიყავი მიმიღარბებო ო რასაცხენია რატომ არ მინდა ვიზიტი გამიგრძელდეს უკვე გაგიგრძელდა ჩალაგებაში ხომ არ მოგეხმარო ო ენდი რა ყურადღებიანი სიძე მყალხარ საცხენი იყო ბებია შევეჩვია და უკვე მომწონდა კიდეც მაგიცაც მოგერაფრიდები კარგად ბებო ძალიან მომენატრები მე ძალიან მომენატრები ჩემო ძირფასო ბებოს ჩაეხუტე Να πατήε του κατσαράβατ, χομπιτσίτε, νιόρι μακς να τσάμι. Ενδι. Να χωάντης. Άμπα, πέπερς γαου πτχίλδι. Κάργα τι γάβι, γζάμσου το πισά. Κάργα. Κάργα, μπέμπα. Ცოდი არ მწავიდა. თითქმის მივეჩვიე კიდეც ამ მოხუც აბეზარს. თანაც მაინც ჩრჩილის სუნი არასდიოდა როგორც ადრე. ზოგჯერ კარგია, როცა ადამიანს შორდები, ლუი. ვიზი ამბობ, მამა. არ ვიცი, მე აქაც საკმაო საქმე მაქვს. ვის უნდა სადილი? სადილი ვის უნდა? ბემბიან ამბრუნდა. რატომ გმილები დარჩა? გამარჯობა, ლუი. ჯინი, დაბრუნდი? კი, მამა მისი ძველი სამსახური ამჯობინა. გაიგე? ჯინი, როგორ ხარ? დაბრუნებას გილაცავ. Ორი ნახან და მოვიწყდა. მამამ თხოვა გადმომეცა რომ მანქანის ადგილი გაუთავისუფლად. რაო? გადასარევი ამბავი. ჩემი ძველი ადგილიც დაკავებულია. მოკლედ კიდევ უფრო შორს უნდა დავაყენო მანქანა. ხმარჯობია ფეხით მივიდე სამსახურში. მაშინ მალე უნდა დავწვე რომ ადრე ავდგე, ახლა მე უნდა დავწვე. ჯინი. შენ ჩემი ძველი მიიღე? შენ მომწერე? რა ეძერა წერილში? აა, ფერი. ლუი მოგწერე რომ მომენატრე და მინდო და ყოფილიყავი ჯინი აი სულ ეს იყო რაც მოგწერე შენ ამ წერილს გულის ხმობდი? აბა რომ მითხარი მინდა და შენ თვითონ გეთქვა შენ მიც მომენატრე ლუი აა ეს შენი თევზია? რა ხმა გასდილა? რა საჭმე? ფანტამს ფუნდუჟებს ტორტებს ყველაფერს ჭამს მართლა მეუბნები არ გინდა შენ წიყიდა თევზი და შემიძლია ახლა ხან კატა შევიძინე შენ არ იცი კატა რომ საშიშია არა კატა ხომ კარაქს მოგავს შემდეგ შენ ჭამ იმ კარაქს და ბოლოს მივხვდი რომ ტელევიზორში ნანახი ოჯახები ანდერსონებთან ახლოსაც ვერ მოვიდოდნენ დედა მართალი აღმოჩნდა ძალიან ცუდი გზაა და ცუდად გავხდი საშინელი სკოლა კონდა და მაგრამ ეს ტრენდი რადგან გაკვეთილების დროს ჩამოვიდა შენ მაგაჯობია როდესაც ადამიანი მიდის შემდეგ კი მაგრამ რომ სხვა კალაქში ახასულიყო მე ინტერესს არ დავწერდი ბებიაც მართალი იყო თურმე არასოდეს არ აგვიან უთხრა ადამიანს თუ რას გძნობ მის მიმართ ეი მოგეწონა ჩემი ამბავი მინდა ჩემი ძაღლი გაგაცნოთ მოდი აქ კილერ ხალხს მიესალმე უთხარი რომ ლესი შენთან შედარებით არაფერია ამ ოქროს თევზებს რა დამშეული უცხერი მათი შეჭმა კარგი აზრი არ არის და მოგივიდა რომ ლოკა ვინ მოგცა მაგის უფლება ა